ეს ხომ ცხადზე ცხადია, მეგობრებო, ის მღე. ქიხამ ღერი. ქიხამ. გვაჩვენე შენი ხმა. ვინ მღერის და ვინ ვერ მღერის ახალ პერსონაჟებს შორის. დედაშვილი ქუთაისიდან. ფოტოგრაფი დავით ოქროპილაშვილი, ანუ დანტესი და ნინო კაკაურიძე მთავარი პრიზისთვის იბრძვიან. იგი თავგანწირულიშვილი. თავგანწირულიშვილი. იგი პირობაში ასრულა და თმა გადაიფასა. ოთო ნემსაძის მიძღვნა ოთარ რამიშვილს. ექსპერტები ცნობილ კლიპს აცოცხლებენ. Ra shetavazeba gauketa Dantesma personajs. Didi survili mak chems obyektivshi moqtet ertkhen manis. Vin moigebs 3000 lats. 5 4 3 2 1. Akho momisnine. Gigi targatsats iparsals. Gvachvene sheni khma. Kalbatonebo da batonebo. Miesavnet chven samqans. Tika patsatsia. შვიდობის, იწყება, იწყება ნამდვილი თავდავიწყება, შოუ რომელიც ყველას ძალიან გვიყვარს. გვაჩვენე შენი ხმა. რა თქმა უნდა, დღესაც უნდა ვეცადო და იდუმალ 6-ეულს შორის უნდა ვიპოვო თვითმარქვიები და კარგი მომღერალი მივიყვანოთ ფინალამდე. ასეთ შემთხვევაში ჩვენი მოთამაშე მიიღებს ჩვენს მთავარ პრიზს. 3000 ლარს. მაგრამ ყოველთვის როდის ხდება ასე, ჩვენი გეგმის მიხედვით, შეიძლება თვითმარქვია შეგვჩეს ფინალში, ხო და ეს თანხა მისი იქნება. რა თქმა უნდა, ჩვენს მოთამაშეს დასჭირდება რჩევები, კარგი კონსულტაციები და ამისთვის ჩვენ გვყავს ექსპერტები. ოთო ნემსაძე. ნოდიკო დანიშვილი. შვილი. ფანკლუბი ყავს გიგის როგორ ჩანს აქვე? კი. თაკო ფხაკაძე. და ჩვენი მოწვეული მომღერალი, რომელთან ერთადაც შესრულდება საფინალო დუეტი, ელენე ფოჩხუა. ესეც ასე, ჩვენი ექსპერტები წარგიდგინეთ და ახლა გვინდა გაგაცნოთ ჩვენი დარბაზი. ჩვენ დღეს ყავს სტუმრად საქართველოს ფრენბურთის ეროვნულ აკადემიასთან არსებული კლუბი, თორის მოთამაშეები და მათი წვრთნელები: მარიამ ზურებიანი, გიორგი ცაგურია და კახა ხერხაძე. კლუბი თორის ჯგუფი ფუნქციონირებს თბილისის 24 საჯარო სკოლაში. კიდევ ერთხელ მოგესალმებით, მაჩვენეთ თქვენი ხმა, აბა. ძალიან კარგი. დავინახე, დავინახე თქვენი ხმა და ახლა ჩვენი დღევანდელი მთავარი მესაჯეები მოვიწვიოთ, რა სიტყვით. ესე იგი, ძალიან ცნობილი ადამიანები არიან დღეს ჩვენთან სტუმრად. სოციალური ქსელი მოგეხსენებათ, როგორია, ყველგან მიდის, ყველა სახლში, ყველა ყურთან, ყველა თვალთან, ხო და მათი საქმეც ასეა, ფოტოგრაფი ქუთაისიდან, დანტესი და მისი დედა ნინო კაკაურიძე. დღეს დამიზეკეს სპანეთისთვის. ათი წუთი აქ დარჩენილი გასვლაზე და კიდე ხელდაქონებით რატო ხარ ეზოში გამაჩენილი? პირველად 1000 შარვალი ცხოვრებაში. მე გადამღები ვარ. მისი ვიდეოების მთავარი გმირი სწორედ ფაბატონი ნინო მობძანდი. ძალიან სასიამოვნოა თქვენი გაცნობა. ძალიან მიხარია, ძალიან მიხარია. დღეს ემოციური თამაში გველოდება აშკარად. ქუთაისი ეს ერთი ფაქტორი, დედაშვილი მეორე ფაქტორი. მოკლედ იმედია ტიპილანტი არ მივასახლებს. ყველა ფერს იზავს დღეს, რომ თქვენ აქეთ გამარჯვებულები წარმოგდგენთ. თქვენი მედათ ვართ ხალხო. როგორი ემოციებით ხართ მოსული, ქალბატონო ნინო? აი, ძალიან მოვიდგენდიო. ვერ წარმოვიდგენდი დამფილად. აი, ისე მიხარია. თან ცოტა შეშფოთებული მოვდიოდი. რატომ? პირველად ვიყავი ტელევიზიაში, მაგრამ აქ ისეთი გარემო დამხვდა, ისეთი თბილი, ისეთი უშველო, სულ მომეცა კომპლექსი. ძალიან მიხარია. ყველანი მიყვარხართ. ეს ძალიან მიყვარხართ. ზად ხართ რომ შემოვიწვიოთ პერსონაჟები? ზა ველოდები. აბა, ვერ გავიგე. აი ესე ჯობია. პერსონაჟი ნომერი 1, ჩოხოსანი. 32 წლის ქუთაისი, ჩემო ბატონო. ჩოხოსანი.
ვინაიდან წლების განმავლობაში სხვადასხვა ანსამბლში მღეროდა. Უკრავს სალამურზე, ფანდურზე, გიტარასა და ფორტეპიანოზე. ჯერჯერობით არ აქვს ისეთი აქტიური მუსიკალური კარიერა, როგორცაც ისურვებდა. Personaje numărul 2, regizorul 67 წლის, Თბილისი. Cargi smena da xma mamisgan gamoqva. Muzikalur ojaqshi misi niçi maleve shiamchnies da gundshi miiqvanes. Mogvianebit muzikaluri unarebi teatralur universitetshi stavlisas dakhveza. Odesas kurselebtan ertad kartuli simgheris ansambli teatralebi chamoaqaliba. Wow. Personaje numărul 3, ekonomisti. 42 წლის, აფხაზეთი. Მის ოჯახში თაობები ასრულებდნენ მეგრულ და სვანურ სიმღერებს. Მუსიკალური შვიწლედის კურსდამთავრებული კარგად ფლობს გიტარას, სკოლის და უნივერსიტეტის წლებიდან მოყოლებული სულ სცენაზეა, მღერის ქალთა გუნდში. Პერსონაჟი ნომერი 4, მევიოლინე. 24 წლის, აწყური. Მევიოლინეს ორი მუსიკალური სასწავლებელი აქვს დამთავრებული, სადაც ვიოლინოზე დაკვრასა და ვოკალს დაეუფლა. Ამჟამად საკუთარი მუსიკალური კარიერა დაპაუზებული აქვს და ოცნებობს ანშლაგით გამართულ სოლო კონცერტზე. Პერსონაჟი ნომერი 5, სოცმუშაკი, 27 წლის, თბილისი. ბავშვობიდან უცხოური ბოიბენდების თაყვანისმცემელია და მცირე ასაკიდან მეგობრებთან ერთად პირველი ჯგუფიც ჩამოაყალიბა. Ბოლო წლებია ყოველ ზაფხულს ბიჭები ბათუმში მიემგზავრებიან, სადაც ბულვარში პოპულარული სიმღერების ქავერებს ასრულებენ. Პერსონაჟი ნომერი 6, მეფუტკრე, 24 წლის, ფოპულეთი. ერთ-ერთი ცნობილი მომღერლის მოსახელესა და მოგვარეს მის პატივსაცემად შეურჩიეს სახელი. ფუტკრების ხმა ისმის. Რადგან ძალიან მუსიკალურ ოჯახში დაიბადა. Თავად მისთვის კი განსაკუთრებით ახლობელია ოთარ რამიშვილის სიმღერები. Ამ და სხვა სიმღერებს ქობულეთში საკუთარ ბარში შეკრებილი მსმენელის წინაშე ასრულებს. Მონგონი გაგიჟდით და გადაირიეთ ისეთი ექსეულია, ხო? მართლა მაგარი პერსონაჟები არის. მოკეთ მე ვატყობ უკვე ნელ ფავორიტები გამოიკვეთა თქვენს თვალში. ჩემი აზრით ყველა მღერის. გიგი, ქუდით რატომ ხარ? ხომ არ რამე ხომ არ მოხდა წინა გადაცემაზე? მე ხო არ დაგიწყობა? არა, მოდი მე ვიყო. ანუ სალომე არის ისევ ხუჭუჭა და გიგი ქუდით, რა ვიფიქროთ? ეს რა საქმე? მე თუ სიტყვას ვიტყვი თიკა. გახსოვთ რომ წინა გადაცემაში ამღეროდა, მოგვატყუა და მოიგო ადამიანი რომელსაც ამღეროდა და სალომემ თქვა? რა თქვი სალომე? აი ეს უმშვენიერესი და გადასარევი ჯარისკაცი თუ არ მღერის, ეს ხუჭუჭათმები გადამპარსეთ მაშინ. და მე ვთქვი რომ მაინც თავი დავიზღვიე რომ მე ვთხარი სალომე თქო, იმიტომ რომ მე სალომეს თმა ძალიან მიყვარს და ძალიან ზრუნა მქონე. სულ შამპუნებს უგზავნი რაღა დამატენიანებლებს რაღაცე. ხო და მე ვთხარი ეს წყალში არ ჩამიყარო თქო, შრომა თქო და. შენო იყავ შენ. მე ვთხარი შენ თმას არ იმასნა თქო და მე გადავიპარსა თუ რამე არ. ესე იგი ხელადო დღეს ხავს გიგი თავგანწირული შვილი. თავგანწირული შვილი. ახლა რაც შეეხება იმას, რას დავკარგავთ და რას შევიძენთ, გადაწყდება სწორედ თამაშის პროცესში. გულისხმობ 3000 ლარს მეტი რა შეიძლება რომ დავკარგოთ, არ ვიცი. და მოდით დავიწყოთ პირველი რაუნდი, რომელსაც ქვია ფონოგრამა. რაც შეეხება პირველი რაუნდის წესებს, ასეთია. ჩვენ ამ არაჩვეულებრივ ექვსეულიდან გვიწევს ორი სამორჩევა ორი პერსონაჟის. შემდეგ მოვისმენთ მათ შესრულებას. ფონოგრამაზე, რაც ნიშნავს იმას, რომ კარგი მომღერალი საკუთარ ჩანაწერს აყოლებს პირს და თვითმარქვია რა თქმა უნდა სხვისას, აბა ისე როგორ იქნებოდა. ხო და შემდეგ რა თქმა უნდა ერთად იმშელებთ რვანი და შემდეგ გვეტყვით ვინ დატოვებს პროექტს ის ერთი. აბა დავიწყოთ ფიქრი. რომელი პერსონაჟები გეფიქრება? პირველი და მეხუთე. პირველი და მეხუთე. აი მეხუთეში ვეთანხმებით აკოს 1000 ლარს ეგ უნდა მეთქვა. პირველი ჩოხოსანია. არ გვეყოლებათ სადმე ნანახი? ორმაისობას მივდგებ. ზოგადად ჩოხოსნობა ისეთი სიტუაცია არის, ჩოხის ჩაცმა, როცა არის ადამიანი უკვე ავტომატურად შეიძლება იფიქროს ღერო ადამიანი მუხდება რაღაც და რაღაც. შეიძლება შეგვიყვანოს შეცდომა. მე გამოვიყვანდი სოცმუშაკს. ერთი სოცმუშაკში მე ეჭვმეპარებ. იმიტომ რომ ძალიან არა მომღერლურად არის. ელენე, რომელ კანდიდატს ფიქრობ შენ რომ არ მღერის? პირველი ჩოხოსანი ამღერის?
როგორ ფიქრობთ? აი რატო? არ ვი, რატომ ხაც გონია რომ არ მღერის? მოდი თქვენ გვითხარით თქვენი ფიქრები. კაცო. მოდი ქუთაის შევინახავთ ერთი რაუნდით გადავწეთ იქეთ სამაროდო. ოჩახ, ოჩახ. მეხუთე და მეექვსე. მეხუთე და მეექვსე. მეხუთე და მეექვსე. ოჩახი და მეფუტკრე. ეს ორი მოგწონთ რომ დავაწყოთ. ეს პერსონაჟები ხართ იმ კაბოტონინო. Danis Piria, მეგობრებო, Danis Piria, არ ვიცი. კარგით, მაშინ აიღეს ჩვენმა მოთამაშეებმა ეს თავისთავად. Danis Piria. პირველ რაუნდში იღებენ მონაწილეობას პერსონაჟი ნომერი 5 სოც მუშაკი და პერსონაჟი ნომერი 6 მეფუტკრე. ვიწყებთ და ვისმენთ პერსონაჟ ნომერ 5 სოც მუშაკს. ნახოთ. ნახოთ, დანერვიულოს. მაგრამ მეგონია რომ ღერის. ღერი? ანუ რომ როარ მღერიან ცანცარებენ რაღაცნაირად. ა, ჩემი სიმღერან. You are my fire. The one. ა, გამაჩერებელი ის. No. When I say I want it that way. Tell me why პირველი ფანი და ფან კლუბის დამაარსებელი საქართველო. ხო, ყველა ფანი ქონდა. ქელს ბენდიდან ვიყავი, მაგრამ. ასეთი როგორ გეკატრება? მე ჩემი ყმაწვილ ქალობა. მე კიდე ჩამოვაყალიბე. Backstreet Boys-ის ოფიციალური წარმომადგენელი ხო? Backstreet Boys-ის საპატისაცემო ჩამოვაყალიბე Girls Street Boys. როგორი Boys-ი? Girls Street Boys. Girls Street Boys-ი. ეხლა ნახე, რადგან ასე შემყრილ ვართ ერთად ამ boy band-ების ფანები და Backstreet Boys-ისო? ეხა მე თქვენ შეგამოწმებთ, ეგრე არ არის რა. თუ გახსოვთ მათი ყველაზე ცნობილი ვიდეო. ამასაც არის ეგ ვიდეო გადაღებული. სასახლეში, მოჩვენებებში. ეხა არ მისხა ის ცეკვებით მახსოვს. ზენაზე ფალანგის ზენაზე. მე ვფიქრობ, რომ საუბარი არ მინდა, ამას უნდა პირდაპირ დემონსტრაცია. ხო? Backstreet Boys-ის ჩვენი ვერსია. საქართ, ადეგი. რა რას ვაკეთებთ რა საქმე? აი, იყო. შემი. 1 2 3. აა, კაი, კაცო, გარაფერია. მეგობრებო, ჩვენ ვიხილეთ უკვე ჩვენი სოც მუშაკის გამოსვლა. ვაიმე სოც მუშაკო. ხო და ახლა მოვიდათ, რომ მოვისმინოთ მე ფუტკრის გამოსვლა და ნახოთ, ღერის თუ არა. მომზადეთ. ფუტკარო, მოდი გელოდე. პერსონაჟი ნომერი 6, მე ფუტკრე. აბა! რა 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 რა. მზე აყვავებულს
საცხებს და ხარი და კარგად ხარ მღერი ეგმეგან კარგად მღერი ნამოს ფუტკარი როდოს ამთიათარის ვამილების გან გვიმზადებს ამას მე ფუტკრისუზუს გულს ვუთმობინა გული ჰანგები შუქით გამთბარა ჩემს დამზე შორის ბუტკარი ფრინა ის ფოის კარგად გააკეთა ფორჩვაგი ბაცი პადარა ჩემს დამზე შორის ბუტკარი ფრინა როგორც იცოცხლის ელჩი პადარა მოცა მე ფუტკრე მოვისმინე მადლობ ვაუ თქვენს ფუტკრებს აქ მე ვიცი რა ამბავიც არის. მეც ვიცი რა ამბავიც არის. მე მინდა რომ აქედან ჯერ ყველა აპლოდისმენტები ბატონო თარამიშვილს. ყველას განსაკუთრებული ჩვენი ურთიერთობა გვაკავშირებს ამ საოცარ ადამიანთან და ჩემი გიტარა მინდა. იმიტომ მე რა მინდოდა იცი მე თქვა შე მთელი ალბომი. ხო სწორია ბატონო თარამიშვილი. მემთვის ძალიან სენტიმენტალური ამბავია. ხო და ვინ ვიდა ხო დაჟღრეული გიტარა შემოგვაწოდეთ რადგან ოთო გვიმღერებს ოთო ბატონი ოთარი სიმღერას მუზე აყვავებო ცაცხვებს და ხარი სურსურნელება სამოდ ნამოს ფუტკარი როგორ ამთია ხარი ყვავილების გან ვიმზადებს ამას ფუტკარი როგორ ამთია ხარი ყვავილების გან ვიმზადებს ამას მერე აღარ მინდა არაფერი აი კარგია აი ეს გულს უთმობინა სული ჰანგები შუქით გამთაბარა ჩემს დამზე შორის ბუდგარი ფრინა როგორც სიცოცხალი ელჩი პადარა ჩემს დამზე შორის ბუდგარი ფრინა როგორც სიცოცხალი ელჩი პადარა ჩვენი დუეტი სიმღერა შედგა ძალიან დიდი მადლობა აბა ახლა ვიცეკვეთ და ვიცეკვეთ ვიმღერეთ და ვიმღერეთ და ახლა გადავდივართ უკვე მსჯელობაზე მოვისმინეთ ორი პერსონაჟი ეს იყო პერსონაჟი ნომერი 5 სოცმუშაკი და პერსონაჟი ნომერი 6 მე ფუტკრე და აბა ბურთი და მოედადი თქვენ აი ხარ შეიძლება რომ ავიღო ჩემს თავზე რაღაც აბა ეხა ისევ სხვას არ გადაავარცინოთ მე მე გავედი ოთოს გადავავარცინოთ ოთო მოდი შენ ბევრით მაგაკ რა მოდი აქ მოდი ბევრი გაქვს. რა ბევრი მე ამ ბევრს გადაпаშვა, იცი რა ჭდება? მარტივად მე მე დაგიხვან და გონია რომ მეხუთე პერსონაჟი სოცმუშაკი იმდენად არაბუნებრივად ხვანცალებდა მღერის. გონია რომ უნდა იმღეროს. მიხი აი ძან იქონებდა რაღაც ვალიკლავში მოდი ქანა ჰუ თუ რაღაცებს შვებოდა რომ გონია რომ აი ძალით არაბუნებრივად ხვანცალებს სინამდვილეში. ეს ბიჭი ალბათ მღერი. გიგი ბძანეთ? იცი რა არის, ძალიან დიდი ხანია ვფიქრობ და აი ძალიან რაც გადაწყვეტა. თქვენ გისმენთ კოლეგებო და გამოშჩივის რაღაც ისეთი ნათელი აზრები და ჩემი აზრით ძალიან ბევრი ფუტკარი არის მე ფუტკრესთან რა. ხო, ძალიან ბევრი. მე ფუტკრეა, ფუტკარზე სიმღერას, ანუ რაღაცნაირად ცოტა არაბუნებრივი მგონია აქედან გამოდინა და მგონია რომ არ მღერს რა. ამდენი ფუტკარი ერთად მე არის ლოგიკა ამაში. დანტეს ხო ძალიან დაგეხმარა. ძალიან დაგეხმარა. გასაგებია ყველაფერი. კი ბატონო, კი. რა ფიქრობთ თქვენ, აბა? ერთადერთი რატოც თუ გაუშვებს მე ფუტკრეს, რომ ფიქრობ არის
ფუტკარზე მომღერალი მე ფუტკრე უფრო თბილი ხმით უნდა მღეროდეს უნდა ხელებში წვნა ეფერებოდა ფუტკარს ძალიანებოდა ფუტკარს რაღაც ცივი გამომეტყველება ქონდა თვალების მოკლედ განეკუთვნილების რომ მოვიდა მოთამაშეზე ჩემო ექსპერტებო რაც ნიშნავს იმას რომ ახლა ან ეს წითელი ფერი ეკუთვნის როს მუშაკს ან ეს წითელი ფერი ეკუთვნის მეფუტკრეს ვიტოვებს პროექტს მეფუტკრე დაესწრო ვაიმე დედა პერსონალურად მაშენი ვაიმე დედაო სალომე მაგრამ გადაწყვეტილება მაინც მიიღეს ჩვენმა ქუთაისელმა დედა შვილმა და მეფუტკრე გამოთიშეს პროექტიდან ვაიმე დედა აუ რო იმღეროს ახლა იმღერებს დარბაზი არ ჩერდება აი ესე ფუტკარივით ძები არიან იქაც ჩვენმა ექსპერტებმა რომ მეფუტკრე არ მღეროდა. აბა, ახლა გავარკვიოთ ამბავი მეფუტკრისა. სინამდვილეში ვისი ამბავი იყო? გამოცანით ძვირფასო მეფუტკრე. გაზა მამალაძე 24 წლის კლინიკა ჰელსინკორის მიმღების ექიმი. ეს იგი, ექიმი ყოფილა მიმღები ექიმი. ვამბობი მეორე მეორე ფუტკარი იყო ჩემი ძალიან. აი ნინო და მაინც ფუტკარიაო. ძალიან სასიამოვნო მართლაც რომ ეს ექიმი კაცი გადახვედით მეფუტკრის ვიზუალში და გვატყუებდით მაგრამ ჩვენ არ მოვკვდით მეფუტკრე არ ყოფილხარ ყოფილხარ ექიმი თუმცა თეთრი ფერი შენარჩუნებული გვაქვს იქაც და აქაც ზაზა მამალაძე მეგობრებო ძალიან სასიამოვნოა დავასრულეთ ჩვენ პირველი რაუნდი შემდეგი შედეგით რომ ორი პერსონაჟის მოხსნის შემდეგ გამოვარკვიეთ თვითმარქვია რომელი იყო და გამოვთიშეთ კიდევაც ეს იყო მეფუტკრე ახლა ვნახოთ გაგვიმართლებს თუ არა მეორე რაუნდში რომელსაც ქვია ფონოგრამა მეორე რაუნდში ასპარეზობენ პერსონაჟი ნომერი 1 ჩოხოსანი პერსონაჟი ნომერი 2 რეჟისორი პერსონაჟი ნომერი 3 ეკონომისტი და პერსონაჟი ნომერი 4 მევიოლინე. მე ვამღერებდი რეჟისორს და ასე ვამღერებდი მევიოლინეს. იმიტომ რომ მგონია რომ მევიოლინე უნდა მღეროდეს და რეჟისორი ვერა. არა, რეჟისორი ვერა. ხოცა ნოდიკო რეჟისორი რატო არ მღერის? არა, მე ესე მგონია უბრალოდ. არა, მღერის რეჟისორი. მე ვარ მომხრე რომ გამოვიყვანოთ მეორე და მესამე. ხო, რეჟისორი და ეკონომისტი. რეჟისორი მღერის. ძალიან შეხმატკილებულად თამაშობენ ჩვენი დედაშვილი ქუთაისიდან და აი ესე ტკბილად გითხეს რომ ეს ორი პერსონაჟი იქნება მეორე და რეჟისორი რეჟისორი და მეოთხე მევიოლინე. ეგ არის. მეოთხე მევიოლინე. ესე იგი ნოდიკო არის გამარჯვებული, მაგრამ ნახოთ საბოლოო ჯამში სად მივალ. ამ რაუნდში იბრძოლებს ორი პერსონაჟი. ესენი გახლავთ პერსონაჟი ნომერი 2 რეჟისორი და პერსონაჟი ნომერი 4 მევიოლინე. ვიწყებ. ვიწყებ. პერსონაჟი ნომერი 2 რეჟისორი. საფალე მოიხსნას რა. Yes. საფალეს იხსნას, კარგია. აბა! მოხვის თავქინაო. ეს მოხვის თავქინაო. რადგავერებშინაო. რადგავერებშინაო. შენი დოლარი და ხოლმე. მეკნება მე მგონი სინამდვილეში. Ar gaudi,
არ ვღერის ეს. ანსამბლი ლომისი გახდა, გამგონების სახი წარმოდგენილი, რომელიც ამჩვენებდა ნომერს. მოდით, მეორე პერსონაჟი მოვიწვიოთ სცენაზე, ეს გახლავთ პერსონაჟი ნომერი 4 მევიოლი. Shekels! Shekels! Shek! Aya! Woo! Arm Harris. Arm Harris. Wow. Arm Harris. Aha. Wow. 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 Aba Salome, iqo tu ara dedopala? Lipsingis dedopala, magram lipsingis dedopala veri iqo. Veri iqo. Rom atsilebda zani lipsingis. Averi iqo, randomje unda gadaparso, katso tavli. Au, ara, ara. Ekha tsarvi. Ara, ara, ragatsa es ekneboda. Tvi, tvi Elene, artserti armgeris. Ha? Oho. Ერთი წამ მეგობრებო, აი ამარაჩევლებნა გოგონამ, რომელმაც იმღერა. თუ მან იმღერა, იმღერა ძალიან პროფესიონალურად დამეთანხმებით შემდგომ. ძალიან. ტექნიკურად გამართული ფრაზირებით ბგერით, მაგრამ ეს შემეპარა რო ახალი ვარსკვლავი აღმოჩნდა. მაგრამ ძალიან კლიპსინგის დედოფალ არ დედოფლობდა, მიხვდი? აცილებდა. ხალხო. ო, დაიდო სიტყვა. ხალხო, მომისმინეთ. გიგი არ გაცნობა. მომისმინეთ. არ ვიცი რაში დაჭირდათ რომ ასეთი დამაბნეველი ყოფილიყო გოგონა ნომერი 4. მე მეგონა რომ ის გამოვიდოდა და მისი ჩაცმულობით ამ შემთხვევაში როგორი მაკიაჟის თვას გაუკეთეს. ყველაფერი მეგონა ფოლოჩენა. არა, რომ შენთვის. ამ დროს გამოვიდა შაკლზი იმღერა. ჩემი კონკურენტების სიმღერა. გონია აქედან გამომდინარე რომ ამდენი შეუსაბამობა არის იმის მაჩვენებელი რომ ის მღერის. რა შეეხება რეჟისორს ძალიან ორგანული იყოს, მაგრამ გონია რომ ის არის ძალიან ახლოს ხელოვნებასთან, შეიძლება მართლაც იყოს რეჟისორი, მხატვარი, სახიობი, მხატვარი, კოსტუმების მხატვარი, გამნათებელი, გაფერი და ასე შემდეგ. გლაფერი და ასე შემდეგ. გლაფერი, მაგრამ არ არაფერი. რა ზღეროდით თქვენ წეღან გამომჩა? ხოლოდ შენე. აი ის გამიზრდება შენთვის. მოუზია მადლიდა. რეჟისორზე რატო არაფერს არ ვიცი? რეჟისორიც მე მგონი მღერის. ანუ ორივე. თაკო როგორ მიყვარდა. ხო, თაკო ხო იზახდა რეჟისორი მღერიცა და ახლა გაუყარდა ეს მოცაზე. რეჟისორზე მგონია 70% რომ მღერის და გოგონაზე მგონია 80%. ეს გოგონა იცი, ვისი წრიდან იქნება? აი ჩვენი აღმოჩენა გოგოები რო არიან, სალომე, აი რაღაცა იმად გავს. ახლა გადავამოწმებთ, რას ფიქრობ ჩვენი დედაშვილი. ნომერი რეჟისორი რეჟისორი გაუშვა ამ შემთხვევაში. გაუშვა? დი, კარგი. მაშინ გთხოვდა გვიდასტურეთ ღილაკით. პერსონაჟი ნომერი 2 გამოეთიშა ჩვენს პროექტს ამ ეტაპზე და ახლა ის გვიმღერებს ცოცხალი შესრულებით და გადავამოწმოთ. რამდენად მღერის ჩვენი რეჟისორი? ჩვენი ხმა. გვა ჩვენე. შენი ხმა. რა ძალიან საყვარელი კაცია. ოპა. ვაიმე! აი ჩურჩულებია! ჩურჩულებია! აბა! დავიდა! მე შენთან გამინდა! ნუ შეგაშინებს ეგზორები! ვიც რა უნდა ფას! ახლა! ახლა მოდაწია ჩურჩულები! მე შენთან გამინდა!
თვითო ვერ მღეროდა, მაგრამ ყველა მღერა. ვინ მაგარიც მღერა? და დარბაზმა შეგვიძლია. მე კი შენ დაყოფნა ვიტო. Nu șera și nesectorebi, Saura sunda isi picros, Ahla voda și a ciunciulebi. Bravo! Este Igi, ați coada am gheda la tavaria cu el la cei care regisor ma, n-ahe n-am vili regisorului Slaiho. Ისეთი ნომერი გამოუვიდა. ყველა ავდექით, ვიმღერეთ, ვიცეკვეთ და ძალიან ვიხალისეთ. თვითონ მოგცა ამის იმპულსი. და ახლა გავიგოთ, მართლა გაქვთ რა შეხება რეჟისორობასთან და რეჟისურასთან. მოგესალმებით. გამარჯობა. ახლა ვარ თემურ ქუციშვილი. ვარ მართლა რეჟისორი. გადაღებული მაქვს დოკუმენტური ფილმები ჰამლეტ გონაშვილზე. ილია ზაქაიძეზე. მაქვს სურვილი ამ გაზაფხულზე მაისი-ივნისის თვეში გადავიღო ახალი ფილმი, მხატვრულ დოკუმენტური ფილმი. ვაუ, ეს ლაპარაკო. და მე მინდა მიმართო საზოგადოებას, რომლებიც ახლა გვიყურებენ. დია. თუ სურვილი აქვთ ქართული საქმის გაკეთებისთვის, გადმოდგან ერთი ნაბეჯი და დამიკავშირდნენ. გადავიღოთ ერთად, შევქმნათ კარგი ფილმი. დანაცვალეთ, მაგრები ხართ ყველა. მადლობა. ძალიან დიდი მადლობა. თქვენ განსაკუთრებით, მაგრამ მიყვარხართ. მადლობა. დიდი მადლობა. ერთ რაღაცას ვიპირებ. დანტეს აქ რაღაცა სათქმელი. ძალიან დიდი პირველ რიგში დიდი ბოდიში რომ მოგვიწია თქვენი გაშვება. ძალიან განსაკუთრებული პერსონა ხართ პიროვნებად, აი ვიზუალურად და ჯერ პირველ რიგში დიდი სურვილი მაქვს ჩემს ობიექტივში მოხდეთ ერთხელ. უღრმესი მადლობა. უღრმესი მადლობა და ერთი თქონა მაქვს. ტელევიზიასთანაც, თქვენთანაც, საზოგადოებასთანაც. აი ეს გოგო ძალიან მიყვარს და უნდა ვეამბო რო მადლობა ძალიან დიდი ბაიმე ძალიან დიდი მადლობა ესე იგი დანტესის ობიექტივში უკვე ბატონი თემური დაიდებს ნამდვილად თავის ღირსეულ ადგილს დაიკავებს კარგი ფოტოებით გვექნება და თუ გვინდა კარგი მხატვრულ დოკუმენტური ფილმი რომელსაც გადაიღებს ბატონი თემური როგორი სახელები და სახელა რა ბატონი ჰამლეტ გონაშვილი ომარ კელატრიშვილი ნამდვილად ისეთი ვარსკვლავები რომელსაც აუცილებელიც იყო რო ქონოდა ფილმები და ახლა მომდევნო ფილმისთვის ჭირდება ჩვენი თანადგომა ჩვენ ამას შეძლებთ მადლობა ძალიან დიდი მანღერის ადამიანი. ხო, უცნაურია რა, კალატონინო. ვიხარი გადაცემა გაქვს. დაამღეროდა არც ერთი პერსონაჟი, რომელიც გამოეჩინა პროექტ ამ ეტაპამდე. და ახლა გეპატიშებით უკვე მომდევნო რაუნდში წამომყევით. რაუნდი 3. ფონოგრამა. ტანკეს კალატონინო დაგვჭამ მხოლოდ ორი პერსონაჟი, ესენი გახლავთ. ჩოხოსანი პერსონაჟი ნომერი 1 და პერსონაჟი ნომერი 3 ეკონომისტი. მხოლოდ ეს ორი პერსონაჟი დაგვჭარ. მოდით მოვისმინოთ მაშინ პირველი პერსონაჟი ნომერი 1 ჩოხოსანი. რეკლამის შემდეგ ნახავთ. გასაკეთებდი რა. ვიმალებოდი. რატო? მეშინია შენი და ყოლასია. კარგი, გადაიპაცოს გიგინ თუ არ მღერის. გვაჩვენე შენი ხმა. არ მღერის ეს შენს ყოლა ყოლა დიმა. ეს ბიჭი არ მღერის. შენზე მოცვით ღამენათები. აბა ვისრად ვარ გივა ცარიელი დარდიდა შეხარი ხარ მეისადები გამიგდო ყოვდი ნაცარი გამიშლი ვინის ასორო გამიშლი ცარიელი კანძირად მინდა არ ვერის ბიჭო ან დამაბნეველი არ იყოს რა ეს ყველაფერი საცმული ჩოხი რაღაც მარტო შენის კერა რადმინდა თუ ჩემნახვას არის ეს სპეციალურად ჩובה ბიჭო ოცენასანუ გარდა მიშლი
მარტო შენიც ქერა რადმე მარა ხმის ზემბრი არ ემყვა ტიპს ტიპას ანსამბლი ლომისი ამჩვენებდა ჩოხოსნის გამოსვლას და ესე იგი ერთი რამ შემიძლია თქვა რომ ჩოხოსას ჩოხა ძალიან უხდებოდა ახლა თქვენ შეიძლება თქვენი მოსაზრებები და მოვისმინოთ პერსონაჟი ნომერი 3 ეკონომი ოი დიდი მოსაზრება მაგ Ara. Wow, wow, wow. Oh, hello, guys. I'm not going to be with you. Yes. Ხელის გადმოტანა დაავიანა რაღაცა გასწაული მოძრაობა იყო საით მიდი ხა მე არ ვიცი ისეთი სიამოვნება მივიღე რომ დამავიწა რომ უფრო კარგად დაუკვირვებოდი მღერის ეკონომისტი მღერის და ჩოხონსაც უბრალოდ ჩოხა უხდება მაგრამ აი შემხედე და ნახე გაყევი ჩემს გიყურებ გიყურებ და მოყვები ლოგიკა ფიქრთა ჯაჭვს და აი ნახე პერსონაჟი მისი ულვაში მისი წვერი მიგვითითებს მის ჩოხოსნობაზე ეს უკვე ერთი ჩოხა მე შემდეგ შენ ჩოხოსანი ხარ ვიყავი. ულვაში და წვერი შენც გაქვს. ხო, მაგრამ მე არა მაქვს ჩოხოსნური. ა ჩოხოსნური სხვა. აი, აწყებილია. აწყებილია, აწყებილია. და ამ შემთხვევაში მინდა იყოს ორი ჩოხა, ან იყოს ბევრი ჩოხა. და ამ შემთხვევაში მე მგონი არ მღერის. ხალხო, მარტო ჩოხაზე და ფიზიკურობაზე და რაღაც გარეგნულ იერზე რომ საუბრებ. ისე ზუსტად. კი. ნახე, ეკონომისტი. ხო, რითმში, აი ზუსტად იმდენად აყოლებდა ეკონომისტი. ეკონომისტი. ხო. იმდენად ზუსტად მღეროდა ზუსტად. ანუ არ შეიძლება რომ არ მღეროდეს, წარბი გადაიპარსას გიგი თუ არ მღერის. კარგი, გაეში გიგი ისედაც რაღაც დღეს. ეხლა წარბიც გადაიპარსა. ციტატებით არის. თაკო, აბა შენ რას ფიქრო? ძალიან უცნაური რა რო ეს ჩოხოსანი ესე იქცეოდა აქ როგორც იქცეოდა ანუ რა გული აი რაღაც ხელოვნური მეჩვენები არა რაღაცა იყუნა ჩოხოსანა ხელოვნურად რაღაცნაირად სხვას ელოდი სხვა რამეს სხვას ველოდი თუმცა არ ვიქნები არც ეკონომისტზე დარწმუნებული რომ 100% მღერის მე მაინც მომღერლები ეს აი ეს წვლილი მგონია აჰა მე ვიოლინე და სოცმუშაკი ძალიან დიდი მადლობა ელენე მე თავიდანვე ვფიქრი რომ ეკონომისტი იმღერებს აი ეს მოუსმენლად თქვი კი ის ხმა რომელიც ამ პლუს ფონოგრამაში ჟღერდა არ მგონია ამ საოცარ მადლს ეკუთვნოდეს რომელსაც ეს ჩოხა საოცრად შვენის მეც მგონია რომ ჩოხოსანი უნდა გაუშვა. ეგ მიდოდა მეკუშო. კარგი, გმადლობთ ძვირფასო ექსპერტებო, ძვირფასო დედაშვილო, ახლა გადაწყვეტილების მოსმენის რო გვაქვს უკვე თქვენგან. ვაი მე. სამამდე დავიწვი და მოიგე. თქვენ თავს მიედეთ და მოიგე. ერთი. შენ. ერთი ნახევარი ძალიან მიდროს სტურად მიიღო გადაწყვეტილება. ორი ამასობაში. და მე მოგვიდეთ ორ ნახევარი. ხედავთ როგორ ვაწვალებ, როგორ ვაწვალებ ეს ფოკულებს. და სამი. პირველი ნომერი გაუშვა. პირველი ნომერი, პირველი. მოდით, გავარკვიოთ ახლა ჩოხოსანი მღერის მართლა და თან ჩოხაც უხდება თუ უბრალოდ ჩოხა უხდება და მღერის. მომძანდი. ეხა რომ დაჭეკო, ძიცი რა იქნება? აი, რომ დაჭეკო, წერე პასუხს თქვენ აგებ დედაშვილთან. აუ, ფანდი ფანჩია ნარდი. ანუ კეთესი ვინ უნდა გაჩდეს? აჰა! ჩავენებული ხარ. როგორ ფერის? მაგრამ ბოლო დროს თითქოს დაგამჩნევ, რომ უჩემობა გემარტივება. აი, აი! იქნებ ეს იყოს ქალური ფანდი. ნაცნობი, მაგრამ მაინც უჩვევ. როცა თვალები აბგვევენ წადილს,
ხიმილს მალავენ შენი თუ ჩემი მინდა რომ გაჩუქო ლამაზი დღე მინდა რომ გაჩუქო ფერადი მზე მინდა რომ გაჩუქო ლამაზი დღე მინდა რომ გაჩუქო ლამაზი მგერები მინდა რომ გაჩუქო ლამაზი დღე მინდა რომ გაჩუქო ფერადი მზე მინდა რომ გაჩუქო ლამაზი დღეები მინდა რომ გაჩუქო ლამაზი მგერები შე ბრავო ბრავო რა შემოდი იქ შე ხალხო მე რა შემოგიფათ რა ხდება დიმალებო რატო მეშინია შენის და ყველასია შეკ სხვა შეკ სხვა მე ჩემ სხვა აი ეხა თქვენ რო არ მღეროდი ადამიანები მე რო მოდიოდა არ ერთი მუქარებს არ ვარ არ მიმუქრები კაცო ესე იგი ადამიანები დედა შვილი ფიქრობდა რომ გამოეთიშა ეკონომისტი და ამდეკით და გამოვატიჭი და ჯოხოსანი ჯოხოსანი მღერის დავქნათ მე თქვირო მიიღეთ ალაფოტინა ხალხო მღერის და რანაირად მღერის არ გაგღერის ან ანუ აი ხო თქვირო ხო ევარ ბიკა ბექაჭიალაშვილი ჩოხოსანი ქუთაისიდან ჩოხოსანი ქუთაისიდან ქუთაისის სხვადასხვა ანსამბლში მღეროდი ორ ანსამბლში უფრო სწორად ერთი იყო იმერელი ბიჭები უიზანოძაძის ხელმძღვანელობით მეორე იყო ანსამბლი ადილა მაიზერ გაზდელიანის ხელმძღვანელობით ერთი ბიჭი ყველგან მღერია სადაც შეიძლება და მღერა რა სადაც უნდა მენახა ოთო ის ჩემი ხმა იყო მართლა ჩემი ხმა ადილა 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 და ეს აღმოჩენა შედგა ჩვენს გადაცემაში გვაჩვენე შენი ხმა გვაჩვენა თავისი ხმა მადლობა ბექა ბრავო სამი რაუნდის ფარგლებში ორი თვითმარქვია გამოვთიშეთ და ერთი კარგი მომღერალიც მივაყოლეთ ნუ რას ვიზავთ ხდება ხოლმე ასე მაგრამ დარჩენილ სამეულში იმედია გვყავს კიდევ მომღერალი რა თქმა უნდა ესე დიდი წმენა მაქვს ეს სამეული კი ასე გამოიყურება პერსონაჟი ნომერი 3 ეკონომისტი პერსონაჟი ნომერი 4 მე ვიოლინე და პერსონაჟი ნომერი 5 სოცმუშაკი და ახლა მოვიდა მეოთხე რაუნდის დრო მითი თუ რეალობა ვისი ამბები გვინდა რომ გავაფიქროთ? მე ნახავდი სოცმუშაკს. მე სოცმუშაკს, იმიტომ რომ ეკონომისტი ალბათ მღერის და ალბათ მე ვიოლინე არ მღერის, ხოლო აი სოცმუშაკში ცოტა ვერ გევიგე რა ხდება. ცირა არის ჩვენ გვაკლია ეხა საფუძველი მეგობრებო. ზედაპირზე კარგად მუშაობთ, მადლობა ყველა სამუშაობისთვის. სიღრმეში, სიღრმეში. რა აკონტროლებს ღევადელ ბაზარს და აი ცოტა დავსვა. ეი, საიდან მოგაქვს ეს ტექსტი? მითხარი. გვაკლია საფუძველი. ვინ მუშაობს შენზე? გვაკლია საფუძველი ამ შემთხვევაში ზედაპირზე გონია ეკონომისტი რომ მღერის მაგრამ ჭირდება საფუძველი და ხო არ გამამყაროთ ჩვენი ეჭები მეგობრებო თქვენ რას ფიქრობთ ეხა თქვენთან დავბრუნდეთ ა თქვენ მოგწოთ სოცმუშაკის იდეა კარგით მაშინ რადგან ასე ყოველს გაინტერესებს მისი ამბები ნახოთ ვიდეო სოცმუშაკის შესახებ ბავშვობიდან ჩემი ინსპირაცია იყო Backstreet Boys-ი, ჩემთან ერთად უსმენდნენ ამ მუსიკას ჩემი მეგობრები. ჩემთან ჩვენს ასაკში ჰქონდა უკვე ბოი ბენდი. ერთ საფუძვლის ემოხდა რომ ყველა ერთად ბათუმში წავედით დასასვენებლად, გადავწყვიტეთ გვენგვერა ბულვარში, სადაც ჩვენი სიმღერის დროს შეიკრიბა სხვა ხალხი, ვიდევნენ ფოტოებს, ვიდეოებს, ახლობით ერთი წელია ვმუშაობ განსხვავებულ სფეროში, სოციალურ მუშაკად. მიუხედავად ჩემი საქმიანობისა, ნახულობ დროს რომ ჩემი ვოი ბენთან ახალ სიმღერებზე ვნახავთ. სოცმუშაკის ვიდეო როგორი იყო გიგი? არა, ვიდეო ძალიან კარგი იყო, მაგრამ გეუბნებოდით ხალხო, საფუძველი გამომყაროთ. აქ ჩვენ ისიც არა გვაქვს, ზედაპირული სამუშაობებიც არ გვაქვს. მოდი გავაკეთოთ, ბას-გიტარით ხო შეინახე ადამიანი, კაცო, ეგრე და ბევრი რაღაცა. კაცო, გზავრებს 18 კაცი უკრავდა თავის ძოზე მაგ, ყველა კი არ უკრავდა. ისე ვიყავით ხოლმე რა. ბუტა გორი. არცა, ხო. დედას გეფიცები. ჩემი აზრით ღერის. როდესაც გამოვიდა ისე იქცეოდა რომ თავიდან ხო რო იმღერა რაღაცნაირად რა რა ვიცი არაბუნებრივად არაბუნებრივად ხო არაბუნებრივად იქცეოდა ჩვენ დასაბრუნებლად კიდო ანუ ხა აქედან გააგზე რაღაცნაირად გონია რომ
Nu, rasen, gonia rom gheris. Gheris, kido. Sot mushaki gheris. Da, kide, ai tgas. Sota tga, goma uchis. Gomit ar tgas. Dantes, Nino. Zras pikrop, dedashvilo. Kven kargat pikrop, khome ragatsnairat, itsit, momtsos me kveni gjelo. Kargat pikrop. Da, qaret parkhmali, kven pikrop, khom qolaperi damtavt da. Ase pikrop. Nino sak chota, iseti pesimisturi ganoba. Nino, ara gam parkhmali davqareo. Ara, razdzanet, ak egeti parkhmali ukanaqvidia. Gua fari dakhmali. Ratkma unda. Fari dakhmali. Dola balobe. Ai am numer, mehutu numer, indenat, tamashobda, ai roșemovida, tamashobda. Cada ce tamashobda, fikro pro, harm, hero, da, și ai da, ai spola pe tindu, da, cada e paralo, am zis, mi-a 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 zis, Mașin tu ești aici, ase, hat, mașin cavat, itle, dar bazi, da, ce da, cu sa helet, vine, ti se va proiecta, șef de da, personajul numărul 5. Da, ce ne mai scrie, vedem cu Arvin Rulot? Da, va ginet, relaxat, personajul numărul 5, soț mușac, e cam o zi, ce ați proiecta? Ne va rida cu postoșule, aruar, să-ți spun și aici. Arți, mă bucur, aruar. Am jamat mușa o saieta și orice companie și germanului, e nici gangrit, var germanul, e nici specialisti. Da, plus var influenceri, vige pe umoristul video. Ce-i zleva pe ori mistom de sachedan? Instagram ze da TikTok ze da și exlet vom ze no ce mi s-a calit da goare direct le hoți roșul. Armatebo. Chu. Chu chu. Au vida ze Irakli. Chu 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 chu. Aromora trile opa aka. Dalia Kati. 4 raundiți movitovet ucan da am 4 raundiți parklebshi shevzelit chemdegi ram. Gamovtishet 3 tvitmarkvera zalian magaria. Magaria. Da erti karki vomkheralit. Da, da, cea ori personaj, este Nica Cloud, personajul numărul 3, economisti, da, personajul numărul 4, me violine. Da, Cloud, cu coala scăpa, nici a bitme, hute raunci, romă să-ți cuia, da, e tua. Cantes, cui si tembri cu interese? Me 4 numărul, au ții de blat ce mi-a zis. Me violine, da, ca să-ți fie stau sunt, numărul super organul ei. Ramdeni წლის ასაკში შეასრულეთ პირველად სიმღერა 4-ის. Ვინ გითხრათ პირველად რომ კარგად ვღერით? მამამ. რომელი არის თქვენი სასიმღერო ხმა? პირველი. საყვარელი კომპოზიტორი? ყველა მიყვარს ძალიან ყველა სიმღერა. აი, კარგი. არ არის. კიდე. რატომ მოხვედით აქ ამ პროექტში რატომ მოხვედით?
მინდა რომ ტელევიზორში გამოვჩნდე. რა კარგი პასუხია. აი ეს იყო ყველაზე კაი პასუხი. კიდე. საყვარელი მილიონი. აა დამთავრებულად. რო არ და რაჭკვიანური კითხვა იყო, აფსუს რო ვეგავეცი. რა კითხვა იყო, მითხარი. საყვარელი მე ვიოლინე. აბარა. რა იცი, მეტყოდა თუ ვერა. აი აქ იქნებოდა ძაღლის თავი და მარხო. ეკონომისტი მღერის უდაოდ. მოკლე დავკითხეთ, მე ვიოლინე და ექსპერტები იძახიან რომ ეკონომისტი მღერისო, რა? ნუ ყოველ შემთხვევაში მე ვიოლინე არ მღერის. არა. რატო? მას უნდა ქონოდა კლასიკური განათლება, აი რომ ეკითხები ქალის ტექსტურაში სოპრანო ხარ, მეცო-სოპრანო ხარ, კოლორატურა ხარ. ეკონომიკას მივხედოთ. არ საუბრობ გამარაჩოვლებულ მოგონაზე. სიხრებში. სიხრებში ჩავიდეთ. კარგით, მადლობა თქვენ და თქვენთან მოვბრუნდით, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ თქვენ იღებთ საბოლოო ჯამში გადაწყვეტილებას. ფიქრობ ეგეთ რაღაცას. როდესაც შემოვიდნენ პირველივე წამზე, აი ყველაზე ახლოს, როცა გაიარენ, მას შემდეგ შორს არის ეს ადამიანები ჩვენთან. პირველი ყველაზე მეტად მომეწონა ჩოხოსანი და მაგის შემდეგ ფიქრობდი ნომერ 4-ს. მე ვიოლინეს. აი ინტუიცია. მიუხედავად იმისა, რომ მეოთხე ბოლო კითხვაში ვერ ვიპასუხა, მე ძალიან გელავდა, ნერვიულობდა ბოდიში ამისთვის. მაინც ვფიქრობ, რომ იმდენად სხვა კითხვებზე, იმდენად ორგანულად ვიპასუხა და შესრულებაც ისეთი ქონდა. ხმის ტემპი. მღერის მე ვიოლინე ჩემი აზრი. ახლა მე მჭირდება თქვენი საბოლოო პასუხი. ვინ ეთიშება პროექტს? მეხუთე რაუნდის ბოლოს. ვინ ეთიშება? ეთიშება ნომერი 3. დავიდა ეკონომისტი. სწორიას. დავეთიშა პროექტს, საკმაოდ რთული გადაწყვეტილება იყო ეს ქუთაისელი დედაშვილისთვის, იმიტომ რომ ერთი კარგი მომღერალი უკვე გამუშვი და გამოფიშე და ახლა სინამდვილეში გავარკვევთ. აბათქვენი. გავარკვევთ ეკონომისტი ფერისტუ. აბათქვენი. ანუ როქმენ არ ვარ კონდეს. ეხა ნახე როგორ იმღერე. იმღერე. ნუ. ახوار დაიძაბე. წინ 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 და თალადი წინ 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 და თალადი და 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 ადამიანი ვიღავით რომ არასწორად მოიქცენ ჩვენი დედაშვილი და ხა ნოდიკო დაიმშვიდე გული იმძანდებით გვითხარით ლიზი მარგიანი აფხაზეთიდან ვაუ ნამდვილად ვარ ეკონომისტი სიმღერა ძალიან მიყვარს. ერთი პროფესიის ვარ ვიხარია. ოჯახიდან გამომდინარე, აი ჩემი დედა ისწრება დარბაშია. ეგრულა, სვანური ოჯახი გვაქვს. ბაბუა შთამომავლობით ოჯახში ყველა მღერით. ამჟამად მუშაობდებ სააგენტოში. ენგურს დაღმა ერთი ქუჩა ჩემია. იმ ქუჩაზე ერთი სახლიც ჩემია. იმ ქუჩაზე ახლა უცხო დადის იმისია უკვე ჩემი სახლი. სოხუმი და გაგრა გარასანა მოცნებები გაქრა აბხაზეთის მიწა შოპი იული ოჩანანდა ძალიან დიდი მადლობა ჩვენს დედაშვილს ლიზი მადლობა ვაიმე ნინოს აუწყლიან და თვალები და აუცრემლიან და დიდი მადლობა თქვენ მადლობა ყველას ამ ემოციებს ძალიან კარგი დღე იყო ძალიან სასიამოვნო იყო ყველაფერი დაბრუნდება დაბრუნდება გაკ
გამოირვებული ალბათ ჩვენი ექსპერტებით, რომ მიუხედავად იმისა, რომ უმეტესობა დაბეჯითებით ამბობდით, რომ ეკონომისტი მღერის, ჩვენმა დედაშვილმა მიიღო საპირისპირო გადაწყვეტილება და აღმოჩნდნენ მართლები. რაც შეეხება ჩვენს მეექვს რაუნდს, რომელსაც მიუახლოვდით, ძალიან მალე აიღებს სტარტს, მანამდე გეტყვით, რომ 4 თვითმარქვია 6-დან გამოვთიშეთ, ერთი კარგი მომღერალი და ახლა ვიდავშა ეგვა გასარკვევი და დუეტი ვარსკვლავთ ძარგოს ამ ყველაფერს. Ager pravs Elene Pochkua da ager pravs chveni personazhi nomeri 4 me violine. Me 6 raundi dueti varsklavtan. Elene Pochkua ukve scenazia mikrofonit khalshi da aseve mastan ertat scenazia personazhi nomeri 4 me violine aseve mikrofonit khalshi da akhla gamovavlet chven mgheris tu ara es personazhi. Chemo gogo საყვარლი სამბრა სვეძე ბრალე ვერნა ხედავა Moskvili pirodi Bravo Sada harčemo suliko Ajme Gula Moskvili pirodi Komati khere Shen khomara kha su Bravo Sulgana Ботлевши вималули мой мой мерекерги я дилоса ми вехмат гвила ача ача ძალიან გამეხარდა თქვენი აბავი. ახლა რა თქმა უნდა, გვინდა გავიცოთ ჩვენი ბოლო პერსონაჟი, მე ვიოლინე, გავიგოთ ამბები, კაცო. მე ვარ ნინი თოთაძე. ნინი თოთაძე. სიმღერიშ ნიჭი მეგო მერგო მამისგან. დავამთავრე ორი მუსიკალური ნამდვილად ვუკრავ ვიოლინოზე. მიხარია რომ დღეს აქ ვარ და იმედია ჩემს თავარ ოცნებას ავიხდენ გამართავ ჩემს სოლო კონცერტს დიდი არშლაგით. დღეს ერთი ოცნება უკვე აუხდინე პატარა ნინიკოს და იმედია შემდეგ და შემდეგ ოცნებებსაც აროხდეთ. დიდი ოცნებებისკენ ვულოცავთ გზას. ჩვენი აღმოჩენა. Და მადლობას. აბსოლუტურად ყველას დღევანდელი დღისთვის და ასეთ შანსს რო აძლევთ მომღერლებს რომ საკუთარი თავი წარმოუჩინოთ. ძალიან დიდი მადლობა. ესეთი არაჩვეულებრივი დასასრული ქონა დღევანდელ ჩვენს გადაცემას. დედაშვილი ქუთაისიდან მიდიან 3000 ლარით. არაჩვეულებრივი აღმოჩენებით გავაკეთეთ და რა თქმა უნდა, შემდეგ სამშაბათს უკლებნივ გელოდებით ყველა ტელეეკრანებთან. რა თქმა უნდა, ექვსი ფანტასტიკური პერსონაჟი, რა თქმა უნდა, კარგი მოთამაშეები, ჩვენი ექსპერტები და ჩვენი გადაცემა გვა ჩვენე შენი ხმა. ერთი ხერი გაგიწერე. Так, ай, как это снимать? Вау, ай, как это снимать? Магари. Ох, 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 ох,